33 კილოგრამამ და ეწონითი კატეგორია. წითელი კუთხე. მებრძოლი თბილისიდან. ემზარ ტყეშელაშვილი. უბი გუფ. სიმაღლე 186 სანტიმეტრი. საბაზისო სპორტი ბერძნულ რომაული ჭიდაობა. ჩატარებული აქვს 6 ბრძოლა. ემზარ ტყეშელაშვილი. და მისი დღევანდელი მეტოქე. მებრძოლი გორიდან. ლევან სოლოდოვნიკი. ლევან სოლოდოვნიკი, 29 წლის. ქალაქი გორი, კლუბი გუფ, სიმაღლე 183 სანტიმეტრი. საბაზისო სპორტი კრივი. ლევან სოლოდოვნიკი. რეფერი რინგზე კობა ტყეშელაშვილი. და მე-18 წამის შემდეგ გამარჯვება მიულოცოთ ემზარ ტყეშელაშვილს.